Άρα, σεριοζούλη podcasting. Σάλα, μη με κόβρω εγώ podcasting. Άρα, σεριοζούλη, είσαι ο τκουέντα έρθατε, σε καρσένετε άρχης, γενεραλούρη, σπονσόρη, κόντεντις τσάρτουγεν, άρα, κασφά, έξισε, τσά, μονάτσιτα, τα, τσάρα, πέτη, γαχλάουτ. Τγες, πχάος, όρη, τζάλιεν σεριοζούλη, ινδιουδί, με κόβρω εγώ, Γιώργη Δάκακη. Ești un acru, ai ori saheri rogit, tu prodești ca gai, ghept. Tope de tanjulă, să video. Rau, banda. Video, gag maudit, pe dași, rodi și parcă șarșa, ho. Ho, gag maudit, droși, ver, gada, uicotet, ho. Ehra, cargi, ero, gada, uicotet. Te anime, ne ție, pshele, bași, hart. Mi m-a patit, sot, ce am odzine bully face, tu ar imitor, bau și ver, da, odzine, te li-am. Am odzine, bau și ver, da, odzine, te li-am. Am odzine, bau și ver, da, odzine, te li-am. Am odzine, bau și ver, da, odzine, te Magari ramea. Imina ramea, magari ramea. Bicho, imina coffee paste tiari, te-am patara mevar, posta arzina, gaze bi, ak da procune, da raga se tiris, da me proteste, da orisati medzinat sveci, anu imina orisati medzinat sota, čak ne ulisahito, mara tkoenca ragi, šaut mame, tkoh tebe. Tkoenca igre, da hucu da uvidzine mi Bicho, ek argi udzilobebi, modi uagiar. Am asakshi bicho, ar unda gedzinos. Adrozi. Ai, adrozi. Bicho, zils bo asrev juari gvetseros. Mere, momiqebit, rashvebit, ra vakhar tan. Shromobt, she rogors daiqqa i tsvetshi, ra vitsi, sushroma ra, akh mit umetes siensaleba 23 tebervlis. Velotebit, tsan teli gulit sulit da midis manamde mosamzadebeli situatsia, chen satot filmis gadakheba ra ambovi iqo da. E qola da ra moqve. Moqvits, magrat minda, be itsi ra mainteresebs. A. Proyekti rogorts aset chaushvit ramde sharsha, kho? Bicho, sha an 15 tebervos dges ra ritsvia. Nu, mame, titkmiz erti tseli. Ras davdet pirlodat klipi ra am kiroshi. Ucure, me mahsus, m-am de Facebook, zeci, tau da, patara, da, e tiu de biuit, a cate vdit hom. Gheg m-au dit, ro serial, liga, te-au dat, prost, e tobod. Hai, dar zic, da, serial zic de it, da, it's cool. Da, it's cool. Da, it's cool, besica, te-a bondut, ai queen de isha la bolo, da, besica. Televizor e troid, da. Deci, hubet, mere, e na trebuie tot el fanati, mere, sherig, ne, mere, da, se vida. Deci, prost, am așa, bergau ca ce trebuie, hoze. Da, sadi o resursi de la dat, se vida, me mont, așa, se vida. Bazar, da, da, uite, patara video, e bine, da, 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 Ce-am Ceți-l uit, rame, gecrem. Ara, ivena, ivena. Da, sau ardenia, am zis. Acheta, ce e leva? Sunt interesat, arată ce am anat, sau achete pe YouTube teme. Vizdam, că nu e arhita, au niște roi, tot arhsu, ureb, cartul real, bași. Etileb, zimena, ureb, da, magrat pe oaseba. Da, compliment, atminda, ghitrat, estirat. Sam sa hiu, bogam, stile, progor sa stiu, universitate, arată ce e arga, tot. Magram, rogor, tu când mușa opt. Rogorts, șalepsi, am gramat izgrebest, omer artisti, getruitro, egret on cat, anuai rogorts, tu ai aketeb, beuri artisti, ura aketebs. Asoleps, ma... Ai internet gamist, ordar, ure ragatseb, da. Șelep, tu ai tunat ura mugam, ura ragatseb, si se derska taket. Heli mugam, ai ce ai nișem, cum te bi se gru, ai susta, da, se scenarii, da, bine, getruis, ma gasro, asoleps, ma gasro, asoleps, ura. Zanta. Haus, ce era, ce ai nișem, toalebi, sa, ruve contacte, bita, ecrani, dar, zahari, se... Și la casa ei bune brioi. Ce dacă am scos bune bune brioi? Ce n-a lăsat cu atât? Ce n-i macure bele? La casa ei ți-am o vicoane. Am bune brioi. Ce n-am bune brioi? Ce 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 ce
როგორც კომიკებს, ხო, ბევრი ტიპი არის, რომელიც დერს გათაკეთებს სკეჩში რაღაც პერსონაჟს, რა, იმენა დერს გათაკეთებს, მაგრამ არის რაღაცა ბეწვის ხიდი, ხო ხდები, რომელიც ფორმას, როგორც ასეთი, აი კომიზმის სკეჩის ფორმა აქეთ არის და კინო ხერხი კიდე აქეთ არის. შეიძლება მე ის იმ პერსონაჟით ვერ დაფიქრდეს. აი მანდავა, მანდავა, ხდები, ერთია რომ შენ კონკრეტულ მოცემულობაში რაღაცა პერსონაჟს აკეთებ და მეორეა რომ გაისისხორცე პერსონაჟს და მოცემულობებს ზრდი და პრიზმებს ზრდი. თქვენ რასაც აკეთებთ არის არტისტული მიდგომა. შისტა კინო ხერხი და თან ყველას დერს კი ის არის უტრირებული პერსონაჟები არიან, ანუ ძალიან სახასიათო პერსონაჟები არიან და ეგ უფრო ბეწვის ხიდია რომ არ გადავიდეს ზედმეტში. ისე დერს კაც გაქვს დაცული ეგ რაღაცა ზღვარი რა რო აი რო უყურებდი მეთქი ენა ამათ უყურებ მეთქი სკოლა ამას ქვია ხო ასე რომ იმენა გულით რესპექტი და ასე შემდეგ მოდი გადავახვიოთ პირველი სერია დაიდო სიტყვაზე მე მახსოვს როგორ დაიწყო პირველი სერია რო ვნახე და მქონდა ის რომ რაღაცა პიზდეცი ჩანაფიქრი იყო მივხვდი და მაგრად მაინტერესებდა საით წაიღებდით და როგორ წაიღებთ ტექნიკურ რესურს ეტყობოდა რომ უკეთესი შეიძლება და რაღაცეები სამ ხო ნუ ეხა ტექნიკური რესურსი იასნან ვაფშე საიდან მოვიდა ეგ პონტი რა რატო გადაწყვიტეთ რომ ეს ორი პერსონაჟი გაგეცოცხლებინა და გამხდარიყო სერიალი რა 4 პერსონაჟი უფრო ხო ნუ მე ძირითადად ხო ხდები მაინც ამომავალი წერტილი ამომავალი წერტილი ეს ორია თუმცა იქ მრავალფეროვნება არის უდაოდ ერთი ის იყო გიორო როგორც გითხარით რა ბესიკა და ბონდოზის გვინდო და სერიალს გაკეთა ხო და მე ტოპე და ტანჯულა რო იმდენად აქტუალური იყო და იმდენად მაგარი იყო რა ვიცი. აი იმდენად სოციალური იყო. ბესიკა და ბონდო უფრო მაინც ცოტა ძველი თუ რა. ძველი ანუ უფრო მშობლების თაობა იყო და ალბათ ისინი უფრო იცინებდნენ და ესენი რა ქვია ტოპე და ტანჯულა რა ყველამ გაიგო, ყველას მოწონდა. მშობლები გადაობენ და უნახავთ ეგეთი შვილები, ანუ სასტავი გადაობენ ეგეთი მაგაცი უნახავთ, მეგობარი უნახავთ, ბევრი ტოპე არსებობს. შენ უბანში არ უბანში ტანჯულა ვიღაცა სულახსო ვიღაცა პუტკუნა ტიპი სულახსოს რომელიცაც არ უხდებოდა ჩხუბი და ეს რა ქვია ბიჭო მეც მყავს ჩემი ტოპე და ჩემი ტანჯულა ცხოვრებაში სვეჩი მყავს რა რო ვიტყვი რომ აი ტოპე აი ტანჯულა ტოპე რო არის აუცილებლად ყავს ტანჯულა გვერდში იმას რა ეგეთი ხო ეგ დუეტი უნდა იყოს ეს არის ეს ჭკვიანი ეს ტოპე და ზოგადად საუბრები ამას მიყავს მაგრამ ჩან ხო ასე ჩავისაუბრო და ტანჯულა არის ისპანიცელი არა ყველაფერს გამფუჭებელი არის ისდეცია. შეიძლება წინასწარ მოილაპარაკო. სპონტანურია ტანჯულა და გააქანეთ ხარო და მე მეშენ დაგაჯავ და ეს არის იმისთვის ზუსტად რომ გააქანოს ხარო და მე ამ ტოპემ ბაზარში იმას დააჯავს. ბიჭი ვინმე დაკვირდებოდი თუ თქვენ მოიგონეთ ეს. ვიღაც არა, არა, დაკვირდებოდი. ინსპირაციის ხარო იყო ვინმე? ვინმე კონკრეტული? არა. ჭიათურლები ვარ. აი სანამ სახლიდან სკოლაში მიდი, სახლიდან სკოლაში მიდედი, სამი ჩხუბი ფრთებოდა რა გზაში. ერთი ჩემთან, ორზე მიხვდები, ერთი კოტრებში და ერთი ტორსოიზე. ჩხუბი არ გვევასება ვაფშე, რა ვიცი, ძალიან არაკომპეტენტური ტიპები მოყავდა რაღაცა, მაგრამ ვიცევდა ამ ჩხუზე სიარული რა, იქ მას უნდა გაყვე იქ ის. კი არ ჩხუბობდი და ხელი კი არ შეიძლება არა წეულიყო, მაგრამ იქ ხო, ნუ პროცესში ხო იყავი გაზერილი ბაზარი. იყო ინსპირაცია ალბათ. მე კომედი შოუში ხო ვიყავით და მაგალითად ის რომ ანუ კიდე ერთი იყო ესა რა ქვია გინებაზე შევიგინოთ არ შევიგინოთ სულ რა რეალობაც არის ყველა ცდილობს რომ ტელევიზია იქნება თუ რა ვიცი ა შე YouTube-ის კონტექსტში ძახ ფიქრობი გინება ყოფილიყო თუ არ ყოფილიყო ყველა ცდილობს რომ რაღაცა გვერდულად შე ამის დედა ცვატირე რა გვერდულად შემოუაროს რა ნუ ხო ცენზურა ხო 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 ცენზურა გააჩნია კიდე რა რაში იზღუდავ თავს რა უყურე არის გინება გინებისთვის რომელიც აი პროსტა არაფრის მომტანი არ არის და არის კონტექსტში ჩასმული აუცილებელი ემოციის გამოხატვა თქვენ შემთხვევაში ეგ არის შეიძლება ხო იდეადებს ამაში ორი თქო გინება შევიდოთ ანჯულასა მიუედით კონდა ისეთი კონტენტი აი მაგალითად იმაზე რა ქვია ნუგზაზე ლუიზაზე ბესიკა და ბონდოზე არ ვიცი ბესიკა და ბონდოზე საერთოდ არ შეგვიგინია რა არ შეგვიგინია მაგრამ ანუ რაღაცნაირად არასწორებია, მაგრამ ახლა აი ტოპემ რო არ თქვა, სად წენა წყლები, ანუ რაღაცა ისე ანუ ხოდე ბუნებრივი უნდა იყოს, რომ დაინახოს ხახო, შეიძლება და ესე რო ამბობ, შეიძლება დავატირე ლუიზა დარბაიძე, არ იქნება რა. არ იქნება ავტომატურად. აი ხალხს ალბათ ეს იდეაც ეგ არის, რომ ალბათ მიიხვდება რა ნაირებიც არიან. მართლა ზოგი არის ხალხი, ვისაც ევასება ეს ტოპე. ტანჯულა იცი როგორ, ანუ თავის ხორების სტილით ის კი არ გადაობს ამასებს. შუ როგორ რამგლები არის, მაგრები ორგანიზაციალეს მე რო საღვაძე მე ყველაფერში იქნება იასნათ ხო ის ხალხის მიხვდება რომ ამაცებ ხადაობ და ანუ კაკრას ესეთი ხალხია ვინც უკან დაგვწია ცხოვრებაში და 90-იანები რომ ახლას მიდის ან ეგ პონტი რა ხო და ჩვენც გეიმართებით ეგ არის აზროვნება უნდა შეიცვალოს გეიმართები ფიზიკა ისე კი არ უნდა გეიმართო ფულით და რა ვიცი რაღაცა
Ora, ești așa interesat aspectul acesta. Cum a gândit martor tuinit, xora? Cod ai e aspecte, ce am putut să cazani, este așa interesat aspectul. Anu, ertiaro, chiarisxianat câte băt mi-a mitgom, ma cuva permanent. Titon arsi roavi, cotra. Serialis arsi, rasem sahure, ba es cuva peri. Progorcșen mitxari, țin zgavi martebit, anu ma contexti gani xileba. Da, țin titon viagi, cuatro realo bășii rogat movit, anu tum zgavsi personaje bie, tu litro acere bengan mitare. Sari, șarji, dar are agața propaganda. Scamși personaje, bine, tamu, scamși personaje, șuile, bine, iar mă opreni la serut. Ho, ar gare, mă, s-a dat zga izartnen, iasna, bazaria. Siena, vede, sta binzurebuli, a serut, ca te azi, da, coni, s-a dat. Nu, ce ghid ce era, vinda, ghide, ce ho, es vici, da, este Israel, ubarde, ce vinda, ca mă, cine tro. To, vede, tamu, da, tamu, așa, era riens. Prost am scherpli. Ai filmși șansa, colegis. Filmși șansa. Gare mă obi scherpli. Gare mă zahili, ime pochis rasi. Gare mă obi scherpli. Scoat zgzardă, ai... Angela Zavitul, Luiza Mangalita, Sulakib, ho? Arar, sușfili armașie. Nu zara Sulakin, ar Sulakin. Rada se ege, sa șoala. Ai, una ca s-o dezbaușit, da, bate vizga, usilba, șoala, ho, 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 ho. Merele, kit, hulome, rata, ca se sedi, ai, film și se sedi, caro, abate, aruhidu, aruhidu, bauși, da, mere, ca kit, sa tu ca se sedi, mon paravi, șuli, o ce, ce, e la pe zeis, care mă eba să dăm ochi de bun. Ai, ce înțeleg, amit, asta s-o anahep, din lozdit, ma urebe, ce înțeleg, argui cu șablonuri umorita, ca să cam scobul s-o ați oibit. Ai, bauše, vi s-a sahar și eu cu ardita, ai, cușa și eu, tau divarta, ce înțeleg, bauše, vi zgam, odi, sam, beli, si cu ardita. Logos, media, ca gicure, bi tahșe în Google, care e unii de la bine, ce înțeleg, bauše, mașe, nici mi-o arda, sahiu, mira. Shua Kalaki, absolut, colami, cost, gândei, mi-o rai, bauše, vi zgam. Așa rătcat imati umorze var, ca să da, ce nu prometi donit Guindaro, așa rătcat, ce nu imac urebeli, ca să da, ești bauș, vin să arien, la cațe vii tamen la hot, ra, ce nu te-ai ca izat donit, dar am des cel să zic, din haz galzele, ba ce nu e situația, ca productiv, lui Eric ne-a biaha. Mara, tu eri cine mara, nu bazar. Și am dinem ce, da, stilul tot colșe mi tot colșe, ragața azri ce au dat titlul video și tu ragața seria și tu. Ai, seria, dar uite, pierd bulbulatorul ăla. Mhm. Da, bulbulat. Are, ți, ha. Uite, bulbulatorul e mobane sahe. Hot să dar bazistan, oil canzma. Ki, ki. Ola baset ca și imaș hot gasma. A, e gari subi, e una icodes khakhma. Tu vinme toalebs akuri ak toalebi, una icode ro, es exteba șen kveqanaši da arna moxtes. E gari tore, chuen ki ar moxtons is ro bulbulatori vanaghet pirlo seriaši. Mă echa gătit cu tot ce am tu ai am dialog și echa ideu pro YouTube e copamă de ese, șori din rom băuvaru, ra de ese ar nișnă o țudac ar content, scoh tu ebi ubrolt ras ra em sahure bada ase șemdec. Ești content, mera sa s-o achete, tluiro, me minda, o să-mi trăiesc, ce trag s-o atama și pe grea ravinara, că cosmar, me minda, o em sahure bodes, gartoba, spiritual rich, și da me ore, o șemet snebiti, dar ragața, ahali, Adamian, mă șei, zinos, oveli, podcastis mere, gaigos, individebi, rogore biari, dar ragața, ahali, da inahos. Anu, eget serialips, YouTube-ის კონტექსტში მით უმეტეს, თორემ ტელევიზიას კიდე სხვა რესურსი აქვს რაღაცა რეტრანსლირების რა პროდუქტის. ძირითადად ეგეთი დატვირთვა არა აქვს ხოლმე, ხო ხდები? მთავარი აქცენტი გაკეთებული არის ოღონდ შემეცნება იყოს, ოღონდ პროდუქტი გაიყიდოს, ოღონდ რაღაცა თანხა შემოიტანოს. ეგეთი მესიჯი მოდი დავარქვათ რა, რომ მეგობრებო, აი ეს არ არის ჯანმრთელი, რასაც ხედავთ, ხო ხდები? ესეთი რეალობა იდეაში ჯანმრთელი არ არის და ეს რეალობა არის იმიტომ რომ აი რას თქვენ ახსენეთ, ამის აი აი ზუსტად სატირა. Tu ეს მესიჯი აქამდე არ ქონდათ გაგებული, ჩემთვის ეხა ეს ფრაზა რაღაც ამ პოდკასტის მთავარი ის იქნება რა, სათაური, იმიტომ რომ სწორ ყველაზე ჯანსაღი მიდგომა ეგაა, რომ რაც არ უნდა ხარისხში აკეთებდე, ცუდ პერსონაჟ ყალებში, პედოფილს, ხო ხდები, რაღაცას თუ მესიჯი დევს, მიხვდი, ანუ ის ბავშვები, რასაც თქვენ ინძახით, იმას tu da amugame bero es როგორც არტისტული კარგი შესრულება გვიყვარს ასე შემდეგ სახეობები გასაგებია მაგრამ ეს არის მესიჯი რომ ესეთი არ უნდა იყოს საქართველოს რეალობა ჩათვალე რომ იმენა საშვილიშვილო საქმეა ხდები იმიტომ რომ დაფარვა თუ ამხელა არის ესეთი გავლენა თუ არის მაყურებელზე ახალგაზრდაზე ძალიან მიხარია აი ბავშვები ეკთაობა იზრდება ხდები და ეკთაობა უყურებს ხა ესეთ რაღაცებს ბაზარი არა ამიტომაც ეგ გავლენა არის იდეაში ყველაზე ჯანსაღი
და მე ასმაგად უფრო წარმატებას გისურვებთ, იმიტომ რომ ეგ მესიჯი ვაფშე მაგრად ასწორებს რო არ. ერთმა ბავშვმა დაწერა გიო, აი რო გავიზდები ზუსტად ვიცი რომ ტანჯულას არ უნდა დავემსგავსო და მე გიღირდა სერიალი ერთმა ხო დაწერა. ყველაზე დერსკი ფრაზა ხო არის? აი ყველაზე სწორად გაგებული. ანუ ესე იგი პერსონაჟი ისე შეეხო, პირველი კომპლიმენტია, იმიტომ რომ ისე შეეხო პერსონაჟი რომ დაილექა. ხო ხო. და მე აზრს სვლიან, ეგიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ას რაღაცას ის თავისას იტყვის ისინას და მერე ანუ რაღაცა ჩამოყალიბებდა. ანუ ყოველ შემთხვევაში დაიწყება რაღაცა ნაბიჯები ნელ-ნელა რაღაცა. ანუ დაზახიან ხო დასაცინია უკვე და კაია. ჩედედა აი ჩედედა აი ჩევდედა ეგიც გადავარდება. ახლა უკვე აი ძალიან დიდი ოცნება მაქვს მაგის ის რომ აი გინება და ფურთხებას აი შევაძულოთ ხალხს. არ ვიცი რაღაცა ვქნათ ყოველ შემთხვევაში და დავანახოთ რანაირი ხალხი იგინება და თავიდან აგიო რომ დავისხეთ. კარჩე პირველი სერია და რაღაც დედა ჩვენები არ გველაპარაკებინა. ხო. მართლა კომედი შოუში გამართულები დაგიოდით ქალაქში და თავს ვერ წევ მაღლა და მოიცადე გეხვეწები ესია საჭირო და ხო ხსნიდით ორი ოჯახში რომ ძალიან გინება და ის იყო და ერთი ძამართული ის იყო ეხლა ეხა რა მიდგომა ესე იგი ახლა გავზარდეთ შობლები ანუ შობლებიც გაიზარდა ხო შვილს უნდა გაზდა ისე უნდა შობლებსაც გაზდა მეტი შვილი იმას არყოლია და უდა გაზარდო და ანახო რა დღეს 25 წლის შვილი რასაც გეუბნება იმას უნდა დაუჯერო აუცილებლად რა უეჭველი თორა გადავარდები სადღაც კლდეზე რა. ბიჭო, ორე ჭიათურის თემაში როგორ გაზარდეთ პონტი? შობლები დაურასკლავდეთ რო ესე. უყურე, როგორ იღებენ, რადგან ვიწრო რეგიონზეა სიტყვაზე კონტენტი მორგებული, თავიდან ყოველ შემთხვევაში ხო ხდები და რაღაცა თითქოს ჭიათურის სახე უნდა იყოს რა, ესეთი ტიპები ჭიათურაში, რადგან აქცენტია თითქოს ბევრი უნდა იყოს. ჭიათურამ როგორ მიიღო ეს პონტი? კარგად, სხვათაშორისი. იუმორში? თავიდან, ნახე, გეტყვი ზოგადად დიტონ დაიწყო მაგალითად ჭიათურაზე გადაობა რა, კომპატაცია, ზან. ჩემი ძმა. საყურებელი. დიტო მოდიში გიო გაშაგაწყვეტენ და იმ. ხო, სცენარი ერთად დავწერე. ერთად წერეთ პირველი ის იყო პროექტი ფილმზე სადაც ეს ვიმუშავე დიტო რესპექტ და მაგ გამოვიდა სასწაული ხო და აი დიტო იყო ადამიანი ვინც დაიწყო ჭიათურაზე გადაობა და მაგას მოუწია ეგ რაღაცა ის თემები რომ დიტოზე გადაობა რატო გადაობ ჭიათურაზე და თქვი აა დიტოს ქონდა ეგ კონტი ხო აი დიტოს მოუწია ეგ რომ აი რატო გადაობ რა გვაქვს შენი დასაცინები ბიჭო და ხა ესენს ჭიათურების მიხვდნენ რომ იმიტომ გადაობთ რომ გვინდა რომ უკეთესი იყოს აი იმიტომ დავცინეთ იმას რომ ვიღაცამ დაინახოს აი რაღაცა ისე ჭიათურა შო არ არის თულად გასაგები ესეთ რაღაცა კავენის უტარდება კავენს დამანებოთ აი თეატრი მოქმედი დასი უიცი რომ ერთ-ერთი ძალიან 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 კარგი თეატრია კინო ახლა აღარ არის მაგრამ აი კულტურული ცხოვრება აი ჩვენ ბავშვობაში მით უმეტეს ჭიათურაში სულ იყო და ამ მაგის გაგების პრობლემა არც არ ყოფილა რა სპექტაკლები თუ რაღაც ჩვენს ქონდა ხომ ბავშვობაში ხომ ძალიან ბავშვობ თამაშობდა რაღაცები და მაგას ძალიან სწორად იღებენ ჭიათურები და ის განსაკუთრებით ნუგზრა და ლუიზა უყვართ რა ძალიან ორგანული არის და ძალიან ყველას უნახავს ნუგზარად. ის არ ყოფილა რომ აღარ გააკეთო თუ არა თქვენ. ვიღაცა მას შემოგვთვალეს ხომ. ო იყო იყო ხოლმე რა იქნებოდა ყველა პონჩი 1 2 შემოთვლა ხო. შენ შემოგვთვალე და რა პონტი არის? არა ყულებიო შენ 3 წელი. მე მიჩხუბია ძმო, დედას ვიცავარ. რეკორდში ვიყავ შარშან რა. და პროსტა ვიღაცა ტიპი მომკიდა ხელხოზე ქორზე შეგაბურთავებენ ხოლმე. მომკიდა ვიღაცა გამოდი ერთი თუ ხო აბურთავებ ხოლმე. ხო და გავედი ძმაო. დოგმა რო არის ხო? გავედი და ერთ-ერთი რესტორნის მეპატრონე იყო და ჩამიყვანა თავისთან სუფრაზე და ვაროში ერთი ორი ჩიქა ხო გამარჯობა ბიჭო რაღაცა ესე გაგვიმარჯო რაღაცა ჭიათურა საჭხელეს და არ შეიგინო სერიალში მეუბნა მას მე და შეხვ ლაპარაკოთ ამან რო უცებ გაჭრა საუბარი არ შეიგინო მე რა გინდა ძმაო? ხო. მე რე ბიჭო უხსნი რა. მაგრამ ახსნასაც აზრი არ აქვს რა. ჩემი ბოში უკვე ჩემი ბოში, შენი ბოში რო არის 5 წლის ძმაო, არ ქონდეს ის ტელეფონი რა. აბსოლუტურად სულ მიდგომა. +16 აწერია, ერია, წერე, რა ვიცი, რა უხნათ ძმაო. ბიჭო, ეგ არის პასუხისგებლობის ხო იცი, რისკისერზე გადაკიდება რა. ყველა მშობლის მოვალეობაა იდეაში, თუ რაღაცა არ მოგწონს მაშინ, შენ უნდა ეცადო რომ ხო, ნუ ეგ რაღაცა ეგ თემები ხომ მსგავსი ქონია, რომ აი ეს გონია რომ ეგ არის პასუხისგებლობის, აი 5 წლის ბავში რო ყავს იდეა, შენ უნდა აკონტროლო მისი კონტენტი, რომ მერე არ გაგიკვირდეს. ხო, ადრე იყო რაღაცა იმედმა გააკეთა მე მგონი სიუჟეტი იუთუბერებზე ზიპერას და ვიღაცებს ჯიგრებს გადაუარეს, რომ რაღაცა აი როგორ ავტორიტეტები ყავთ ბავშვებს თუ რაღაცა, ანუ იმდენად არასწორი მიდგომა ხო ხდები, შენ თუ არ გინდა რო სიტყვაზე ტოპეს და ტანჯულასნაირი და შენ ვერ იგებ ამ მესიჯს, რაზე წეგავლაპარაკობდით, რას ემსახურება ეს სერიალი და პირდაპირ ვთქლად იღებ მაშინ და შენ მერე გონია რომ ამით შენი შვილი ფუჭდება, ნუ პირველი მაშინ მოდი და წდომავ რაღაცნაირად შეუზღუდე რა. ნუ მოკრავ ბავში ისე წართი ტელეფონი. ხო, რაღაცნაირად სხვა კონტენტს აყურებინი, ან შენიყავი მაგალითი სწორი, რომ შენზე გააკეთო შენმა შვილმა სწორებამ და მერე არ გადააბრალო რომ აი იმას უყურებ და ამას უყურებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უყურებ, იცი რა მინდა კითხო? ეხა თქვენ შეასკდებოდით ესეთ რაღაცას, აი გოგონა ახსენეთ რა სიტყვაზე.
და მე თავის დრო შევასკდი ამას, როდესაც მაყურებელი ძირთად ახალგაზრდა რა, გიყურებს და პერსონაჟს იმახსოვრებს და გიორგი ვარდოსანიძე გარარსებობდა, ხო, ლევან ხომერი კი იყო რა და ძირითადად ეს კლიშე მე როგორც არტისტ რა, აი რაღაცა სხვა პროექტებში რო იღებ, ძალიან ძნელი გასადღლეზია. მიხვდი ანუ აი ვсё, ერთხელ დაგიმახსოვრეს, რომ შენ ხარ ლევანია ხომერიკი და მე ახალი სახის გაკეთება რო გინდა, შეიძლება ის სახე გამოგივიდეს, შეიძლება არ გამოგივიდეს, მაგრამ პარალელის გავლება სულ მიდის, რომ ეს არის ლევანია ხომერიკი. ეგ მაგას გძნობთ, რომ ეგ ცოტა არის ასე შორო რა. ეხმარება, კაგრას აი ესეთ პოდკასტები ეხმარება. ესეთი იდეაში მაგასაც მსახურებს. ეხმარება ესე სალაპარაკოც მაგრამ ეს იდეა რაც ხო სულ მაგით გიებოდეში დავიწყეთ და ეს იდეა მაგრამ პირველ შენ თვით. ანუ არ ვიცი უკითხავს რა ვიცი და ჩვენ ხوار დავიწყეთ. არ ვიცი უკითხავს. ხო, მესმის ბაზარი არა, მესმის. ამიტომაც არის რთული ხდები, როდესაც სიტყვაზე მეტი ინფორმაცია არ არის ადამიანებზე. ბიზა სასტავი რო ხედავს, მოდი დალი. იმას კი უკვირს რა შეიძლება რომ არ გინდოდეს და მახმელიაზე არ ხარ. რატო? ხო. რატო უნდა მიყო მახმელიაზე? რატო არ ხარ მახმელიაზე იმას გიგი? პერევაზე რა, ეს რა ქვია. ჯიგარი ვიღას გავიცანი ერთი რა, ყვაძზე გადები რაღაცა და კაროჩე ეს პატივისცემის პონჩი რო გაჩერდა იქ. ხაჭაპურებთან პატევისცემის პონჩი იყიდა კოკაკოლა თავის და მე მიყიდა ლუდი. გახსნილი შუშის. გახსნილი ლუდი ამომიდა და მარშრუტკაში და ბიჭო. ხო გევასებაო, ბიჭო, მე თვითონ ხოდათ რავი სვაო, მაგრამ აქს და წარმოიდგინე, სუნი დგას თელ მარშრუტკაში და თან ვერ სვა. გიჭიროს გახსნილი ლუდი. თან უხერხულო თორა ამ ადამიანთან რო რა ხო. ბიჭო, რთულია. ეს დაგინახავს, აი ტანჯულა ჩედე და ჩედე. აა, ბავშვი, ან ბავშვი არა, უფრო დიდე. ჩემი აუ, აი რა და რომ მოყვება ყურში რა, ეგ ძალიან გუზავს ხოლმე. რა უკრავს? ბიჭო, ხო, ეგ მე გუნდა მოითმინოთ რა. ანუ ყურე ეგა როგორც აქ დადებითი მხარეები, ეგ არის, მოდი ასე ვთქვათ, რაღაც პონჩი მინ. დღემდე ალბათ ბევრს გონია, რომ გურული ვარ, იმიტომ რომ ლევან ხომერიკი იყო ლესადან, გურიადან და გურიაში რო ჩავდივარ ხოლმე, ხანდახან დღემდე გონიათ, რომ გურული ვარ. არა და იმერელი ვარ, ხო, ხდება. თან დედაშენს ვიც თამაშობ და ის მართლა გურულია, ხო? ეკა გურულია? მე მგონი, მე მგონი რა. ისე თამაშობს? Ну просто ძალიან იჭერი ხალია, ხო, ხდება. ანუ ეგ პონტი არის რომ მაყურებელი შენ ვეღარ გაიგივებს, ანუ იმ ადამიანთან არ უფრო სახელდაგვართან შენ ხარ ის პერსონაჟი. ვсё, იქ დამთავრებული ამბავია. და საფრთხე რომელიც აქედან გამომდინარეობს, მე არ ვიცი, სამომავლოდ ალბათ თქვენ გეკრებათ ახლა რაღაცა ახალი პერსონაჟების გეგმა, ცალკე პროექტის, ცოტა ეგ საფრთხე ხო არა გაქვთ, რომ როგორ აი ჩავწიო მერე და ახალი შევქმნა და დავამახსოვრე. რომ მაგარი უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ ან ორ შემთხვევაში თავიდან მაინც უნდა გახეთქოს ცოტა სხვანაირად, როგორც ისევე გავაგზელებ, ნუგზარი და კერა და ბესიკა და ბონდო როგორც იყო, ძალიან მაგარი პერსონაჟები იყო, რომ გამოჩნდა ძალიან აიტას ეს ხალხი და ყველასთვის იყო ბონდოს მიცახო და მთელი საქართველოს ვინს მიხე, აი ბესიკას ხო თავისთავად, მაგრამ რა ვიცი, ბოლო 2 წელი ალბათ ბესიკა მისთვის არავის არ დაუძახეთ. ანუ ფორმულა რა უკეთესი უნდა გააკეთო. აი რაღაცა უნდა გახეთქო, აი რაღაცით უნდა შეცვალო, აი პერსონაჟი აუცილებლად უნდა იცნოდე, არ შეიძლება პიტაბი აი რაღაცა გამოხვიდე და რამე ისე დითამაშა და მარტო ეს კონდეს პერსონაჟი ახასიათ რა. აღაცნაეთ უნდა დაინახო. ნუ როგორ ნუგზარის თვალები ხან ნუგზარის თვალებით უყურებ, აყურებს ხან ტოპეს თვალებით, რაღაცა ის პეტრეს თვალებით უნდა დაამუღამო აუცილებლად და ჩემი ეს მაგის პრობლემა არ იქნება ხოლმე. ეგ იქნება ბიჭო არ რაღაცნაირად ანუ ძალიან ხშირად ხვდები ხოლმე ეს თამაშის დროს, აი სვეჩი რო არიცნობენ პერსონაჟებს და ალბათ მაგიტო ხდება ხოლმე, რომ აი ვიღაცა იყო ადრე ძალიან ცნობილი და ძალიან საყვარელი დათო და დღეს თამაშობს ირაკლის, მაგრამ ისევე დათო მახსოვს რა, იმ რაღაცა რაღაცა ვერ გახეთქა, რაღაცა შემოიტანა. ეხ თქვენ თანაც რო ხდებით როგორ არტისტულად უდგებით, ხო, იმენა ლოგიკას, პერსონაჟის ლოგიკას. ანუ ეგ არის, ტექსტი კი არ უნდა გაცოცხლდეს. მთელი მუღამი ეგ არის, შენ უნდა შექმნა ლოგიკა, უნდა შექმნა ინდივიდის ლოგიკა, რომელსაც მე ისე გაიაზრებ, რომ ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ ტექსტში მისი ლოგიკა იქნება და არა შენ. ოპეტი ღადაობაზე აი პრობლემა, აი საერთოდ დიდი სიამოვნებით ხადაობ ტოპეთ, აი ნუ ცხოვრებაში ზოგადად უფრო მეტად ნუგზარად. ნუგოთი აი შემიძლია ვიხუმრო ყველა აი ყველაფერზე, იმიტომ რომ მე სულ შემიძლია რომ ვიცინო. არა, ჩემი იუმორით, აი ნუგზარისნაირ ხალხის იუმორით, აი რაც მომისმენი, აი თავის მოდის არ ჩერდებას, აი 1000-ნაირ უაზრო სიტყვები, აი რუსული. ხო, ხო, ხო. თავისით მოდის რა. სცენარს რო წერთ ხოლმე რა. ხო, ეგ უნდა ბაპატირო გაგაცვეთნე სცენარს წერთ და დოგმირებულად უდგები თუ იმპროვიზაციაც არის. იმპროვიზაცია არის ალბათ ყველაზე თესლობები, რაც არის, არის იმპროვიზაციის საშუალება, სხვა არ, სხვა ასე. თუ მოვა თქვა მსახიობი და აი ნახე ეს ტექსტი არის. აზრი ეს არის.
tu ese vermo sheni azit moijine ra shen rogorc ginda rogorc bunebrivat itqot ese ese o ese umob tqo da zogi ari ro certi mzime mitkhari ar ginda zmo rogorc rogorc ise chven kho rogorc moirgebda sxebs uzet kholme zustad sitqo sitqo certi mzime chven ara chven vitobet azri ari es umob tqot da chveni tvombot ra programe gavardinila rame khaza qopila uechveli improvizatsia qopila imetoro shesuli kha ragatsa da ragatsa tsarmotqi da ua ra vtqi buzushi bevjir qopila es ro saol ai ყოფილა კიდე იმაზე რომ აი მსახიობები ვინც არიან ხოლმე ჩვენთან სერიალში ძირითად შემთხვევაში ასწორებს ხოლმე რომ ადამიანს საერთოდ შეხება არ ქონია ამ თემასთან და გიწევს შენ ახსნა როგორ უნდა ითამაშოს რაღაც პატარა სიტყვები არსებობს თამაშის დროს რაც გეხმარება ბუნებრივობაში აი ძალიან პატარა რაღაცები შეიძლება ის იმის წინ თქვა და აი ეგეთ რაღაცებს ამუღამებს რაღაც ზურგის ტვინში გვაქვს რაღაცა ესე ნატურა რა რომ ეგეთ რაღაცებს ამუღამებ და ძალიან ბუნებრივი სხვით ხოლმე პატარა დიალოგებს და თუ აი ცეში ხო გეუბნები თუ მითუმეტეს ჭკვიანი ადამიანი და კამერა რო ირთვება და კამერისაკით აზრონებს რა ან კამერის ჩართვის დროს უნდა აზრონებს რასაც კითხა უნდა გებულობდეს თუ ესმის გამოდის ხოლმე ძალიან კაი და თუ არის ესეთი რომ მოდი ბიჭო მითხა მე რას მასწავლეთ შემიძლია და მოდი ახლა მეგეთ რომ ჩვენზე უფრო სახიები რაღაცა თეატრი ანუ ეს თვალი არ არის დაბა არა უბრალოდ არტისტებს ექნებათ ეხა ეგ არ უნდა გაგიკვირდეს თორემ თვითონ სკოლა გხვდები გავლილი და რაღაც პონჩი ალბათ არტისტის პრიზმიდან მესმის რომ შეიძლება გეწყინოს რა რომ აი არ გამოგდის ისე როგორც უნდა გამოგდიოდეს და ამ დროს გეუბნებიან და აუ მაგრა გულიქთკივა ხო ნუ ეგ ხდება ხანდახან არის თეატრალური რომ რამდენსაც დამთავრებული და არც ერთ ესეთი ის არის ხოლმე რა თქვი არც ეს და მაგრამ ხო არ გვაქვს მაგრამ რა ვიცი რა უყურე რაღაც პონჩი ეგ უკეთესია მე და მე გეტყვით რატო თეატრალურ უნივერსიტეტში კინო როგორც ასეთი არის სწავ ანუ მეც დიპლომში მიწერიო დრამისა და კინოს სახიო მაგრამ იმენა ერთხელ არ მინახავს კამერა 4 წლის მანძილზე არ არის რა რესურსი ეხა არ ვიცი არ თუ არ მე ვიზა 2000 საათში დავამთავრე მაშინ რესურსი არისო ხო და პონტი ისაა რომ ადამიანებს რომლებსაც ეს სკოლა თეატრის სკოლა იმდენად გასისხორცებული აქვს სხვადასხვა ფერებია საერთოდ რა მუშაობის ის არის უტრირებული ფერები კინო არის თვალები და სხვა რაღაცები და ძირითადად ხდება ხოლმე რომ თეატრის კარგი მსახიობი შეიძლება კინოში ისეთი ცუდი იყოს ბიჭო ისე გაგიკვირდეს ანუ და თეატრში იმენა დედას დედაში მაგრამ აქ უყურებ და იმენა არ მჯერა რა ბევრია ზედმეტია რასაც აკეთებ ხანდახან ეს ფორმულა ჯობია რომ ადამიანი რომელსაც ეს სკოლა არა გავლილი მაგრამ გრძნობს აი გრძნობის დონეზე რაღაცებს აღიქვავს ეგ უფრო ისრის ხოლმე რა რომ აზროვნებს კამერის იქით ეგ ძალიან მაგარია ჩვენ ეხლა სულ თავებით ეკონტაქტებთ ერთმანეთს და უსმენთ და შეიძლება რაღაცა ორი სიტყვით მეტი თქოს და სამი სიტყვით მეტი მაგრამ იმას მუსმინე და ლოგიკურად გაეცი პასუხი ხო და ეგ უნდა გქონდეს რა და სულ ცდილობთ ხოლმე რომ ეგ აუხსნათ სახელი ხო და ეგ უნარები ჩათვალეთ რომ ბონუსად დაგაფერთხათ ღმერთმა იმიტომ რომ ეგ შვეჩი შვეათი უნარი არის რა რომ შენ შეძლო იმპროვიზაცია ახალ მოცემულობაში რომელიც აქამდე არ იყო დაგეგმილი ეს ისეთი ნიჭი არის რომელიც ნუ აი ძალიან ძალიან იშვიათი არის და ასწორებს რომ ეგრე გავ მეც მაგრად მეყავს ანუ აი იგივე თქვენ რაც ახსენეთ ის ხომ ერიკი თუ რაღაცა თუ კი რამე ოდეს მე გავარდნილა მე მქონდა სრული თავისუფლება რომ რაც გინდა ისქენი ჰა შენ აზრი და რაც გინდა ისქენი და რომ მეც ვერთობოდი აა ეგ ერთი სიტუ ეს რომ რატო არ თქვის ხო მე ვიძაბები ეგრე ვერ მუშაობ რა წერტილიდან წერტილამდე რომ მეუნება რა ისტორი რომ მიწიოს მუშაობა ძალიან გამიჭირდება ეგრე რა ჯერე დაამუღამებ მაგრამ კომფორტულად არ იგრძნობ თავს ხო ხდება აი რაღაცა უნდა შეცვა აი არის სიტყვები აი ყველა ადამიანი ინდივიდუალური აი შეიძლება რაღაცა სიტყვა იმ ადამიანს არ აი ის მის პირის აპარატი იმას ვერ ამბობდეს მაგრამ რა ვიცი ნუ ხო ეგ არის ყოფილა ხოლმე აი კომედიში ქონდა ეგეთი რაღაცები რომ მითამაშე პერსონაჟი რომელიც ა პერსონაჟი რა დაახლოებით არის ტიპაში ვიღაცა და რაღაცა სიტყვები უნდა თქვა აუ ისეთი რთულია ისეთი ისე მე ვილოდი ხოლმე პატარა როლზე აი მაგიდა რო შექონდა და სადავდო რო უნდა გეკითხა სადავდო რა ხო შენი რო არ არის შეიძლება ხო გაიჭედა შენი რო არ არის ხო რა და არ მოქცეს უფლება რო გაისისხორცო შენ გემოზე რა უყურე კინო მოახლოვდა ვინც არის ეხა დღეს რა რიცხვია ხუიოზნე და დაკარგული მაგ დღე და რიცხვია 19 19-ა დღეს პრემიერა არის 23-ში დეპატიჯებით კი ვარ დამავალ ძალიან დიდი სიამოვნებით მოვალ თუ ბავშვი არიტირებს მოდი ესე გეტყვით ანუ ყველგან ან ვაფშე ვერ სად ვეღარ დავდივარ ხო 24 საათი ვარ თუ არ და პოსტფაქტუმ ნახავ თუ პრემიერაზე არა აუცილებლად ნახავ ანუ გორი აზრი არა ეხა რა მითხარით იცი რა სხვაობა იგრძენით აა გინდა მუშაობის ფორმაში კინოსა და და რას ნახავს განსხვავებულს ან კინოსა და სერიალ შორის რა იქნება ძალიან კაი კითხვა არის ხო შენი იყოს მაგრამ აა სხვაობა არის უდიდესი წმ ნახე ხა პირველ რიგში რაც არის გადაღების ხრივ არის რამდენი კაცი ვაკეთებით სერიალს
Operatorii, camlatebeli, hma, scenarii, tamashi, crimi, rau, ăla fel, ședis am șuidu bagat. Ma eha, e o filmze, ta guima ta rau, s-a dat tot zati ca să-i copi stafi. Anu, ce ule brivi, ti di mașta buric, ino gada reba. Da, ca nu ce uit, uit, tu rami da guițeria, gero desme, s-a tot scenarulat. Ara mi guita mașia, se te arapele guita mașia, da, se te cargi arapele guita mașia. S-a tot pe aici. Teli filmi scamla, băși, teli filmi gistor de balbat, ce mi-a zis realbat, e smara. Tavis ca câteva lucruri s-au văzut în sada mea, s-a zis, s-a dat hambobs, asta e exact, asta e exact, asta e exact, asta e exact, Sati targa cu cine este, te-ai zandit de azri, te-ai scris de film și da. Da, azri da, vine, rad scuind o dar roga mogocina, izga mogocina. Când s-a avut la film și au, ai serial zei, oholmero, ai sebi ce au clapet, ai rad sa stoali gamo e ca, ai rad sa se se se. Hoi mi-te rog, zani sport, ma sa se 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 Sam șabat s-a cam șuat că nu-i scrie, că dacă e bas, mele, cu șabat tam de vire, aras că suntem dit, că nu-i scrie. E sahara, da? Pradro, da, ce, da, filmul zgada e bas. Da, hlobi, tot htuende. Uf, filmul zgada e bas, da, film. Filmul zgada e bas, mă legat, uite, nu-i scrie. Ai fost la urebel, zugat, asta mă o să-mi gândesc, am zis, da, da, e sigur. Scenariul da, uite, mă, ușor, ați Reproducție, da, nu știu, musam să devoți miac, dar asta e. Poți să ai stafii, da, nu. Aha, mere rogor gigeben, rogor uge operator. Ești cu Kawias Kamanda Chair. Ara. Reproducție, da, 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 Ora gata, ahali gata, e tot asta. Ce ai ce-ai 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 Махара и хорош. Ирони саде саде са романа. Молодеци, бабуси, молодеци. Вижу. Махара чудо, чеш ячмо. Хоча, хода, ану рейтерметი არის პროდაქშენი, რომელიც იღებს კონტენტს, ფუთავს და შეუძლია რაღაცა მრავალფეროვანი კონტენტი გააკეთოს. ეს დაგაწია თუ წეფ რა არის რეითერთმეტი. Так, ისე ამითხარით, ფილმი ისე მთავრდება, რომ პერსპექტივა დაიტოვეთ მეორე მესამე სერიის თუ რაღაც ერთი ერთი პონტი არის. Როგორ ზოგადად სეზონები, ორი სეზონი იყო და მე გამოვიდა ეს ფილმის სახე. Sezonul დაკავშირებული არის, მაგრამ salcul filmatas roucuro, salcul este scolar pe zgaige, pe salcul care este roucuro, nu-l aș fi dat. Nu, ce se dă filmi de serie, logor scolar, principiu, nu serie. Tanga, da, bun, asta e harari. Ta vidim bun, de ce însă film și azi da, nu ar fi cine de pe aici, dar ar fi scad mult. Ar nu ai ce o de rot, cu atât pe Maria mă ucvar, dar ar fi. Ar fi. Bun, auțile pe care aici sunt seriali. Am zis filmi spre care zile de pe aici, seriali, dar filmi se la ce bici cineva, și gnit, asta e rot, cu atât. Azrebe, ca zile de pe aici, Da, asta rut că ta, kide va pira travi, tu pola pe care gratic ne-am ochit, gata. Ii kneva, ii kneva. Ii kneva, ii kneva. Ai, hoge, salke film sa s-o șehe do. Im film is gagar zele ba sa, gagar zele ba, sa, hata o ba. Serial, tu ai. Ii smoule ne bila, film si vitar de ba, serialist, ambe bis mere, ia. Ho, e gata, ma gram salke ula ta cegile, se dați gai, flashback e bici. Ar fi curebia serialist, su opșe, i se dați gai, ghe, pșol, ghe, te ertia zriari. Ma gram serial, tu iți, uketes, iar o sruli surati și gekna, spoi la pe. Ebre dau egmet gioro, ăla s-a gaigor, filmze, tu ai vorbit cu Rueda, mai ins filmie, n-a hada gaigor, da, serialis tu cu Rueda, uapși gaigor. Asta e o categorie, vizia, gatul. Te cum smeti plus, tu am. Te cum smeti plus, eu pro magram. Araris, mai ins, kinebe, bidei, sunt în el, ce vom se tuesc sa de tro. Nu, kinos, mai ins, hoisa, kino, tia, ci, ho, te cum smeti plus, eu gai, iar. Te cum smeti plus, ia, ia. E, ți-i truc, ide. Da, vai. Ragaț n-ai de treabă, cu imartele sunt homo, cu el la peșira, așa e liber, ragaț se și argui martele sunt mara, tu argui martele sunt mara, mere gro, asta e o sacină, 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 asta
ასე იყო საჭირო ეს რამდენჯერ გვითქვამს რა, რამდენჯერ უთქვამს მომილს რომ ესე დაიწყოთ რაღაცა გავაკეთოთ, რამდენჯერ აი მე მითქვამს და რაღაც ეს ხო არ ვქნათ, არა რაღაცა გვაჩერებდა ხოლმე სულ რა, თვითონ ნაბიჯი აი რაც გადავდგით როგორც ვითარდებოდით, აი კავაინის მეგობრობიდან დაიწყოთ, აი მეგობრობები დაიწყეთ მე 9 კლასში გავიცნეთ ერთმანეთ, კავაინი იყო ანუ სკოფთელი და მე კომედი იყო ეს რაღაცები ვიცოდი ერთმანეთ, მაგრამ მე გავიცნობ აი სვეჩი რაღაცა ღმერთის ხელი ერია ყველაფერზე, ასე იყო საჭირო ეს თქო გვათქმევია ყველაფერზე, აი სვეჩი რაც გავუკეთებია ესე და მნიშვნელოვანი ფრაზა ხო მაწერია ტატუთ ეგ ეგ გარეთ მაწერია ახრო არაფერი ტყუილად არ ხდება როგორც მოხდა ესე იგი ეგრე იყო საჭირო ტყილაფეი ახლა ზამი სიმო ხო ზამი ესე რო იწები ლაპარაკს ეგრევე მენძრევ აი ეგრევე მაგრამ შენი ძმაკაცი კიდე გაგიშინე გავაგზელებ ეს კიდე იგი ეგ არ ვთქვი რომ ფილმზე დაგვემატა სტაფი თქო ხოლმე 30 ადამიანი ვიყავით ხო კაროჩი სეტზე არ ყოფილი ადამიანი ვინც აი ბოლომდე გვერდში არ გვედგაცმო ვისაც არ ევასებოდა სადაც ყველა იყო გამნათებელი ყველა იყო ყველა იყო ყველაფერი ყველაფერი რო არის ხო ძალიან ცუდი ეგ ხო არა აუ მე მარტო ტელეფონი უნდა გადავდო და არ შემაწყო სხვა რაღაცა ის ტიპი სიგარეტსაც დებდა ძმო მე ყველა ყველაფერს რო აკეთებდა კი ეგრე ის დიდათ არას ჯიგრები მაგრამ უბრალოდ აი სტაფს მინდა დიდი მადლობა უთხრა ძალიან კი კი 5 საათი იყო დილის დავათვალე გადაღება -7 გრადუსი და სასტუმროს დილის პირზე გავართ რა დამთავრებული გქონდა ყველაფერი და ხო ის ძალიან როგცი ვარ რა დილის ახადავება როგორ დაწებული აი ძილის პირული აი რო არის რატო არ იშლებით და არ ვიცით რატო არ ვიშლებით ეს 15 კაცი ვდგავართ და დემონტაჟია მორჩა უკვე ხო დამთავრდა ყველაფერი და რაღაცებს ფილმზე კიდევ ღადავთ რაღაცებს და ერთ-ერთმა მედულა სექსში გამომშო მედულა და მედულა ბოდიში აქეთაც მოგდო და ესე ყოფილიო ძალიან ბევრი ფილმზე მუშავია ძალიან ბევრი პროექტზეო და ესე ხო რაღაცა დაგვემთავრებიო სტილის 5 საათს და მე სასტავი გავიყავითო და ესე რაღაცებზე გვეღადაოსო და ეს გვესაუბროსო რა არ ყოფილიო და ძალიან გაასწორა რა ხალხი ვინც მოვიდა ახალი სტაფი ყველამ დაინახა ჩვენი მონდომება რა ასე რომ ვთქვათ ბევრი არაფერი არ ქონდა მონდომების და სურვილის და შინის გარდა ყველამ დაინახა ჩვენი ხასიათი და თან ისიც რომ არ ვიცით ახლა აი რაც არ ვიცით გვიყვარს იმის სწავლა და მიღება რეჟისორები ვიყავით მე და გაგი ამ ფილმის და ზოგადად რეჟისორებთან ცოტა რთულია ხოლმე ისე რომ რეჟისორს რომ უთხრა რომ ესე ხო არ ქნათ ის ძალიან შეურაცხყოფად იღებს აი ჩვენ არ ვიღებთ რა ეგ იმით რომ პირველი ნამუშევარი იყო ასე ვთქვათ ჩვენი რეჟისორული სადაც ეწერა აკაკი დალბაიძე გიორგი ჩუბინიძე და ღია იყავი დიდეების რა ღია ვიყავით იდეებისთვის კომპოზიტორთანაც გამნათებელთანაც კამერასთანაც იმასთანაც ამასთანაც ყველამ დაინახა რომ უბრალოდ ჩვენ ამის სწავლა გვინდო და წრფელი გულით და ის ჯიგრულად მოგვიდგა ხალხი სასწაულ პირობებში ეგ არის თავი ფორმულა იდეაში რომ რაღაცა გამოვიდეს კარგი როდესაც კამანდა არის ანთებული და მინიმუმ მოწონთ, მაქსიმუმ უყვართ, რასაც აკეთებენ. 30 კაცი ვიყავით და 1000-ის ჯულის და გაგების და იუმორის და აი ყველაფრის სასტავი იყო ეს ერთად შეკრებილი, მაგრამ ყველა იცინოდა. აი მახსოვს რომ აი დედის მწყნელი მომენტები რაც არის, მაგაზე ყველა იცინოდა და განუშევლად ქესისა და ერთი უბრალოდ რა, მაგრამ აინტერესებს. სიცილის მის ყველა დუბშიც მომენტო. ვერ იკავს ვერავ რა. ოპერატორი იცის, ხდება, აი ბიჭო, მეათე დუბლია, მაგრამ ვერა. ხო, ხო. ასე ხოლმე ხმში რაღაცები და ბიჭო, მაგრათას წორებს რა. იმენა ეხა ისე მინდა ვნახო რომ მეტი არ შეიძლება. მე იასნად კავიაზე აიტვირთება, ხო? არა. არა, YouTube-ზე აპირებ? ჯერ არ ვიცი. YouTube-ზე და არაფერი არ ვიცი, ბიჭო. სანამ კინოთეატრში იქნება, ჯერ არის მხოლოდ კინოთეატრში. ხო, სადაც საჭირო ჩათვლით, იქ უნდა დაიდოს. ცოტა რომ დაგინახა, ბიჭო, ძალიან ისეთ ეგოისტი ხალხი ვართ ქართველები და რაღაც არ გვიევასება სხვის წარმატება. სხვისი გამართვა არ გვიევასება. გამართვა, ასე ვთქვით. ხალხო, ეს სერიალი გავიმართები ჩვენ, აღარ გავა სერიალი, მაგრამ მაინც რაღაცას ხედავენ, რომ აი ფილმი გადაიღეთ, ქვეპირა და ასე, რა გენაღლებაც, აი კავიაზე უშვებთ, აი დაიკავეთ ფულები ხარში. ანუ რაღაცა ძალიან ცუდა თუ უდებია თქვენ ხა იმ ეტაპზე ხართ ბრონეჟილეტები უნდა გამოიმუშაოთ ეგეც მოვა ალე ეს დაკიდების ბრონეჟილეტები ეგეც მოვა მაგაზე ხა თქვენ თუ ურთიერთობებით ხალხს და გვინდა ნერვები არიშალოთ ხო არა იქნება ნერვები არ მეშლება ძირითადად არ მოდის ხოლმე ეგეთ მაგრამ არის გარკვეული ჯგუფი ვინც რა ვიცი ცუდად ლაპარაკობს არ გვინდა რა რატო როცა არ იმსახურებით უნდაც მაგრამ მაყურებელს რაც შეეხება სხვას ჯიგრებიც მო აი მაყურებლის დამსახურება არის ის რომ ჩვენ აქ ვარ და ჩვენ ჩვენი თავის დავიჯერეთ 150000 subscribe-ი ყავს ერთხელ მოუწოდეთ ხალხს რომ ერთხელ გადმოდით ხო და ერთხელ და ხო იმიტომ რომ აი ყველას სულს დაგუძდებთ მართლაც მო ეს 150000 თან მე მგონი ისეთი თავდაჯერებულები არ ვიყავით ხო ზე ხალხინათ რა იმიტომ რომ ვერ იქნები ახლა აი კავენშიკები ვართ იუმორისტები ვართ ეს მაგრამ
ცოტა სხვა რაღაც არის. უკვე ამ ხელა პლატფორმაზე რო გადიხარ და რაღაც ძალიან ბევრი ნერვიულობა გიწევს. აი, რა ვთქვა, როგორ ვთქვა, ხალხი როგორ მიიღებს, მე ვარ ამის ღირსი, ეგეთი ფიქრები წყობა ერთმა. ხოდა ძმებო, უყურე ერთ ზმაკაც ურჩევას მოგცემთ, რადგან ოდნავ მეტი აი ეგეთი რაღაცები გამომივლია, ერთ ზმაკაც ურჩევას, ყოველას მოსაწონი ვერ იქნებით. ხო, რა თქმა უნდა. მაშინ თქვენი თავის წრები გამოხვალთ, ეგრე თუ არის. ამიტომაც როგორც მიდიხართ, არის როგორი სანატრელი მდგომარეობა, იცი, ბევრისთვის და როგორი საკუთარ თავში დასაფასებელი და აღსანიშნავი, იცი, რომ დატკბით, იმიტომ რომ ეხა თქვენ ეს გეკუთნით, ცვეჩი გეკუთნით და ეს ტკბობაც უნდა გეკუთნოდეთ, რა და დაიკიდეთ. ამაზე მეტი სანერვიულო თქვენ ცხოვრებაში აღარ გამოხდეს. დავამატებ იმას, რომ ზოგადად რა ახალგაზრდა ადამიანი თუ რა ისეთი სფერო ახ კინო მითუმეტეს რაღაცნაირად გიშლიან ბიჭო ხელს, ანუ რაღაცნაირად ნებისმიერ რეკვიზიტებში თუნდაც ან რამეში რა ბავშვათ რო ხედავენ თუ რა ვიცი ახლა ბავშვი რა დიპლომით რო ხედავენ ხო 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 ცოტა ჩაღარა თუ არ გაქვს შერეული ფილმი რა ნაირად უნდა გადაიღო პონტი იყო ყალიბდა მაგარი პლემიტი ხო ბიჭო ანუ რაღაცნაირად გვერდში არ გიდგება სას აი ახალგაზრდა ადამიანი რო იღებს რო ამბობს რო ფილმი რო გადაიღოს ყლეობა ის ისწავლის მე დახავს თავის ყლეობას და უკეთეს გადაიღოს თუ არ გადაიღებს წავა ანუ შენ შეგიძლია ადამიანმა რომელიც მუშაობს სარეკვიზიტორებში რაღაცას აქირავებ ან თუნდაც რამე ხმას აქირავებ ნების აპარატურის რაღაცნაირად უბრალოდ გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს რა ანუ არ შეიძლება ყოველას გაწეწვა და რა ვიცი ჩვენ ძალიან ისე ცუდად მოგვიდგა რა მიტო მიხსენებ ახლა რომ ის უფროსი თაობა რა ვინც დახვდა რაღაც რაღაც თემებში ძალიან ცუდად მოგვიდგა აი ფორმების ქირაობა დაგვჭირდებოდა თუ აი რაღაცა ბიჭო რაღაცა ვიცი ახალგაზრდა ადამიანის რაღაცა სტიმულს არ აძლევენ არაფერში აი ეგ დავინახეთ ჩვენ რა ყველა ცდილობს რომ ამ ქვეყნის მდგომარეობას ეგეთი არის მესმის დედას ვიცავარ რომ აი კუჭზე გადის უკვე მართლა რაღაცების რა მაგრამ ანუ არ უნდა გადიოდეს რა მესმის გასაგებია მაგრამ რაღაცა თქვათ 10 წუთით უფრო მშიერი იყავი და ვიღაცას დაეხმარე რაღაცა მშიერი კი არის ერთადერთი უყაი ახალგაზრდები და მარტო ახალგაზრდობაზე მაგ და ბავშვებს თავარი მუღამი რაც არის და მთელი ინვესტიცია უნდა ჩავდეთ მომავალ თაობაში ეს უნდა გაიგოს ალბათ ხალხმა რა აი ყველა რო ბავშვი კი არა ჩვენ დროსია ბავშვი ბავშვი რო ფიქრობს და ის რო აზროვნებს მე ბიჭო ვიხსენებდი ხოლმე აი როგორ ვაფასებდი მე ხო ან მესამე მეოთხე კლასში ხომ ახსოვს რაღაცები ასე ფიქრობდი ამ ადამიანს ის ბავშვიც ესე ფიქრობს მაგრამ ისიც აზროვნებს ისიც პიროვნება არის უკვე და იმაში უნდა ჩადო როგორც გიგონ თქვა ინვესტიცია სწორად უნდა გაზარდო სწორად უნდა განავითარო და არ უნდა იყოს ტოპე და ტანჯულები აი მაგას ხომ ზუსტად რა უყურე ეს ყველაფერი აი ხა რაც თქვენ გტკივათ მაინც გადალახულია შედეგი მაინც ხო ხდები რა გზაც რა ფორმითაც გამოიარეთ ისევ აი ამ წარწერას დაუბრუნდები ეგრე იყო საჭირო კი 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 აუცი თქვენ რომ აი ხა გულავ გულავით მოსულიყავით აქამდე დამიჯერე არც ესეთი გულ ანთებულები იქნებოდით რაღაცებზე თქვენ შრომას ვერ დააფასებდით ველაპონჩი ეს არის საჭირო და ეს არის როგორი ეტაპი იცი რომ საკმარისია ეს ყველაფერი გადალახო მე ძალიან მარტივად მოაგوارებ უკვე ბევრ რაღაცას ეს საჭირო იყო ისევ თქვენთვის იყო საჭირო დამიჯერე ხანდახან ეგრე აი იავარდით მოფენილი გზა მაგარი ზღნერად იქცევა ხოლმე ბოლოს ჯობია იყოს ეკალი და მერე უკვე აი ქუსლებზე რომ ამოიცმევ რაღაცა ქალამნებს რომელსაც ეკალი ვერაფერს ვერ უზავს მერე გატოპავ ბოლომდე ასე რომ დაიკიდეთ ყველაფერი არის ხუთიანზე კიდე ერთხელ შეგახსენებთ ჩემო მაყურებლებო 23-ში დაირაზმეთ და სანამ ფინალურ რუბრიკაზე გადავიდეთ რჩევები მაქვს ხოლმე პოდკასტში თითო რაც ხასავთ ტოვებთ თქვა რა თქვენთან ერთად ანუ ტოვებთ ხოლმე თითო ეხა რადგან სამი ვარ თითო ტოვებთ ხოლმე რა სიტყვაზე ფილმი სერიალი ანიმე თამაში რაც გაგისწორდებათ ისეთი რომ თulit რომ მაყურებელმა ღირს რო დრო დახარჯოს რამე საინტერესოს ნახავს ან ახალია და შეიძლება ნანახი არ აქვს და ჯობია რომ ნახოს გინდა ფილმი შენ სიტყვაზე სახელს ამბობ მე ესე ვაკეთებ აკაფიშანათდება ერთი შენა ერთი მენა დაიწყეთ რა ვიცი თუ იყო ეხა მე 91 თუ მეორე პოდკასტი არ გეტყვით ეგ იყო რამე სხვა მოიწვია ფილმი რამე ძირითადად ფილმებს ურჩევთ ხოლმე რა ყვარი პოეტების საზოგადოება ალბათ მაიც ეხა გავიხსენო იყო პიზდეცი ფილმია ჯერ გეტყვი ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფილმი იყო თუ არა ჯანდაბა ცი როგორი ფილმია რაღაც ფილმებს ვამეორებთ ხოლმე იმიტომ რომ ეგეთ ფილმებს ეკუთვნის ჩვენ თემასაც ახლა სუპერ ფილმია ანუ აი სუპერ ფილმია ძველი ეს ის ეპოქა ამოკიდებულებებზე კი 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 როდესაც კარგ ფილმებს იღებდნენ 90-იანები ტირე 2000-იანები რობი უილიამსი უფ იყოს ეგ შენი რჩევა მკვდარი პოეტების საზოგადოება აჰა თქვენ აფიშა დავა შენ მე ვიტყვი ახლა ცოტა შორწავა ქართულ კინემატოგრაფიაში და ჩემი საყვარელი ფილმია რა დავაი და რატო ვიტყვი ამას ცისფერი მთები არის ძმაო
ერთი ორას ჯერ იყო, მაგრამ ეგ უთრის ჩემი საყვარელი ქართული ფილმია. აი ჩვენ რასაც ყოლოდით? აი რაც რა მინდა რომ თქვა, იცი? დღესაც ციფრი მთები არის ბევრს ფერში საქართველოს. აბსურდული ძიდგობა ბაზარში არა. აი ის უყურეთ და ისეთები არ უნდა მოიყვანოთ. შაბიაბანი ჩამოვიდა. ის არის საბჭოთა კავშირის საბჭოური აზროვნება, რამაც დღემდე მოგვიყვანა და დღემდე მაგ გამოძახილში ვარ და მშობლების თაობა ვერ გამოვიდა, არც შვილებს უშვებენ და რაღაც ამაში ვარ, რაღაცა ქაოსში ვარ და ეს ციფრი მთები უნდა დამთავრდეს ხალხო რა, ჩვენ ქვეყანაში და საქმე ვაკეთოთ, ერთმანეთი გვიყვარდეს. Ai martla sakmes ro gaaketeb shen sheni gaaketeb is khvisas gaaketeb professionalnogvat ai tsqoba khveqan ragats chota tsintsaval tsmav aba ra martla randomi khani unda viqo gevi martebi randomi khani unda viqot ase tsmav rand ai ra randomi khani kargi nimushi tkva imisatvis ro ai rogor tsexavro nakhav da khvtebi ro egeti ar unda iqos samqaro tianshani es ori satavera track satkhrelat ginda vambobe khshirat mara nu genialuri filmia namdvilat genialuri filmia da storat aghnichna agagim ro shekhedav egar მაგალით როგორი არ უნდა იყოს წობა სამყაროსი, მიდგომები სამყაროსი, პოხუიზმი სამყაროსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავაი, შენი იყოს ციფერი მთები, იგივე ტიანშანი, აჰა და მე დამენძრა არაფერი ახალი არ მინახავს ბავშვის რწევის გარდა. ახალი არაფერი მინახავს. კაი, ძველი. ვინმე არტისტი მითხარით, რომ იმისი გავიხსენო რამე. რა ვიცი, მე გითხრას. ვინც გაგიცნობთ? Tom Hanks-ია. Tom Hanks-ი, დავაი, რა არ მithkwams Tom Hanks-ის. ოჰ, კაი ერთი. კაი ერთი, მაიც Tom Hanks-ის. А, ერთი არ, მე მგონი არ მithkwams. თუ სწორად ვა, სახელი შეიძლება მეშლება, რა მშლობა გამოვანათებ. ჯაშუში როარ ნაღდი ამბავია. როგორ გამოყავს, უბრალოდ ჯაშუშკი არა, ჯაშუში როგორ გამოყავს დაკეტილი ბერლინიდან, ნამდვილი ამბავია. ბერლინის კედელი რო ინგრეოდა, ტიპმა როგორ მე მგონი რედაქტორი არის რაღაცა გაზეთის და სახელმწიფო დაავალებს რო ჩაერთოს საქმეებში და გამოყავს ვიღაც დაჭერილი ახალგაზრდა აგენტი. ის დეცი ფილმია, ნამდვილი ამბავი ღირსების ორდენი გადაცემს სამხრეთ გერმანიიდან გამოყავს. ხო, ხო, რა, ან უკვე ინგრევა, აქედან გადმოყავს ამერიკაში უნდა გაცვალო. რა რაღაც ერთი თვე ყავთ აქეთ, აი დაახლოებით ესეთ სიუჟეტია. სახელი არ მახსოვს, მაგრამ რადგან Tom Hanks-ი ითქვა, ფილმი არის პიზდეცი, ორმაგი ჯაშუში თუ რაღაცა ეგეთი არის. ჩემი რჩევა, კაროჩე, იყოს აი ეს მშვენი ლაური ფილმი. აჰა. ძმებო, მადლობა. რომ ესწორეთ, ვიცი რომ ეხა გაქვთ საგიჟეთი გადარბი, მართლა ვიცი რა მდგომარეობაც გაქვთ, რა რა ანთებულებით ხართ, როგორი ისინი ფიქრები გიტრიალებთ თავში, ეს ყველაფერი კარგად მესმის, მთელი გულით წარმატებები. მე ხმამაღლა ვამბობ რომ მე მიყვარს ეს სერიალი, მიყვარს თქვენი პერსონაჟები, ის მესიჯი რასაც თქვენ ატარებთ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასმაგად გამისწორდა ეხა და კიდე ასმაგად დავაფასე ეს შემოქმედებ იმ თუ რა ეგ მესიჯი მოვისმინე და რავი 23-ში თუ არა მე მაპატიეთ, მაგრამ უე ველი ვნახავ რა, ორი აზრი არა, თუ რამე დაგჭირდეთ აკავარ არასოდეს არ მოგერიდოთ, მისამართ გეიცით, კარი გეიცით ყველაფერი. ოკეი, ეს მეჯა. მაინც ბავშვები, მაინც პატარა ჩატეხი. 16-დან ატარეთ რამდენიც გაგისწორდებათ. მოკლედ, ეს იყო პოდკასტი არა სერიოზული. შეგახსენებთ, არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმოდგენი არის აჭარაბეთი. მე კიდე ცოტა ხანი დაგემშვიდობები, დავიძინებ ახლა, იმიტომ რომ მეძინება. ახლა სეთ სავში წავალ სახში და დავიძინებ. გაკოცეთ ვაფშე ყველას კისერში. აფონდის. არა. სერიოზული პოდკასტი.